გადაცემაში ნახავთ. Soplius კიდევ ერთი თანამედროვე დიზაინის საოცნებო სახლი. Novas Tbilisisa da Batumis sagamopeno darbazebshi didi saaghdgomo pastakleba gzeldeba. Gagatsnobt kidev ert zarmatebul arkhitektors. Ba, Verdenpreni, Samtris Parki da Attraktionebi. Tu aset sachse giotsnebiat dres shegezliat chuentan ertat da atualierot. Es Villa Floridashi, sauketeso samshineblo masalit, savinclis ganmavlobashi shendeboda. Didruli da komfortuli sasakhlis ezoshi aqvavebuli baghebi gelodebat. Akvia 6 avtofarekhits da 12 avtomobili. Ვილაში მდებარე საცურაო აუზი მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებულია. Განჯერთვისთვის სახლში რამდენიმე სპა და სხვა დასასვენებელი ადგილებია. Akuya randomime misaghebi, 3 didi samzareulo, 4 abazada da 14 sadzinebeli. Kinomoqvalulebs Floridis sasakhleshi kerzo kinoteatrits geli. Sachlis მფლობელმა ვილის გაყიდვა გადაწყვიტა. Sasakhle 107 მილიონი დოლარი ღირს, თუმცა ამ ფაზში Verdenpreni და სპორტული ავტომობილი Maseratit შედის. Novas Tbilisisa da Batumis sagamopeno darbazebshi didi saaghdgomo pastakleba gzeldeba. Shegaxsenebt rom Nova 200-ze meti samshenoblo saremonto produktsiis mtsarmoebelia da soplioshi tsnobili 50-amde brendis ofitsialuri tsarmomadgenelia sakartveloshi.
პირველში კომპანია ნოვა სახელით მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო აღდგომის წინვალებს დასასწავლი და არამშულ დასასწავლთან დაკავშირებით ჩვენს მიერ დაგეგმილი აქციების შესახებ გასაუბროთ ჩვენს მოხმარებლებს კომპანია თავაზობს როგორც სალიკვიდაციო ფაზას ასევე სააქციო ფაზებს დაახლოებით კომპანიაში არსებული 500 დასახელების ასოფლების საქონელზე ჩელდება სააღდგომო აქციები და ჩვენ ფიქრობთ რომ მოხმარებლები რომლებიც მოვლენ ჩვენ საგამოფენო დარბაზებში ბათუმსა და თბილისში სასიამოვნოდ გაოცებულები დარჩებიან იმ ფაქტით და იმ ფასებით რომლებიც ჩვენი კომპანიის მიერ იქნება შეთავაზებული. აღნიშნული აქცია ემსახურება მიზანს ჩვენი მოხმარებლებისთვის ამ მნიშვნელოვან დღესასწაულის დროს განსაკუთრებული შეთავაზების მომზადების მიზანს და ასევე კმაყოფილებას ჩვენი მოხმარებლების რომლებიც ნამდვილად შეძლებენ რომ მათთვის მისაღებ მათთვის სასურველ ფასში შეიძინონ ძალიან ბევრი დასახელების მათი ოჯახისთვის მათი სახლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქცია. მომხმარებელთა თხოვნით აქციების სასახურავე მასალის იმ კატეგორიასაც შეეხო, რომელზეც განსაკუთრებული მოთხოვნაა. ნოვაში 0.5 მმ სისქის ფერადი პროფნასტილის შეძენას გლუვის ზედაპირით 12 ლარი და 50 თეთრიდან შეძლებთ, ხოლო ყაზახური წარმოების თუნუქის პროფნასტილს კი 9 ლარიდან. საგომოთ ჩვენს მოხმარებლებს ნოვას თბილისის და ბათუმის ფილიალებში ვთავაზობთ გრანდიოზულ აქციებს 500 დასახელების პროდუქციაზე თითქმის სალიკვიდაციო ფასამდე დაყვანილი პროდუქციის ღირებულებები მაგალითად კერამიკის და კაფე მეტალის შემთხვევაში ფასები იწყება 9 ლარიდან ეს მართლაც გრანდიოზული დასტაკლებაა ჩვენი მოხმარებლებისთვის ასევე მოთხოვნა იყო რომ სასახურავი მასალაზე 0.5-იან სისქის სახურავზე გავკეთებინა აქცია და სიურპრიზი მოუწყოთ ჩვენს მოხმარებლებს და მატო მწვანე ფერის სასახურავი მასალაზე 0.5-იანზე გვაქვს აქცია და 12 და 50 ლარად შეიძლება მოხმარებლებმა შეიძინონ კვადრატული მეტრი. ასევე მოხმარებლების მხრიდან თხოვნა იყო და მოთხოვნა რომ ყაზახური ნედლეულის სასახურავი მასალაზეც გავკეთებინა აქცია და ეს თხოვნაც მოხმარებლებისა გათვალისწინებულია. როგორც ნოვაში აცხადებენ, სააქციო პროდუქციის კატეგორიები მომხმარებელთა მოთხოვნამ განაპირობა და სააღდგომო სიურპრიზებით გამოწვეულმა შედეგებმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. 500-ზე მეტი დასახელების სამშენებლო სარემონტო პროდუქცია ექსკლუზიურ ფასად ნოვაში კიდევ ერთი კვირის განმავლობაში შეგიძლიათ შეიძინოთ. პროფესია არქიტექტორი ნოდარ ნიგურიანისთვის ბავშვობიდან განსაკუთრებით საინტერესო იყო. ამბობს, რომ იქ, სადაც დაიბადა, ფანტაზიის გაშლისთვის გარემოც ხელს უწყობდა. დაიბადა მესტიაში, მან გავიზარდე. ან დავამთავრე საჯარო სკოლას, გადავწყვიტე, რომ გავხდარიყავი არქიტექტორი. და მიზნად დავისახე ის, რომ გავხდარიყავი და ჩამებარებინა სასურველ აკადემიაში. არქიტექტურის ფაკულტეტზე მიზეზი განაპირობა იმან რომ მე რო არქიტექტურა გამხდარიყავი მამაჩემის პროფესია 2004 წელს შავაბარი აკადემიაში სამხატვრო აკადემიაში და დაამთავრე 2008 წელს სამხატვრო აკადემიაში არქიტექტურის ფაკულტეტის დამთავრების შემდეგ ისევ სვანაც დაუბრუნდა 2008 წელს დაამთავრე აკადემია, რის შემდგომაც მე წავედი სვანეთში და მიმოღვაწე 5 წელი კერძოდ სახელმწიფო სტრუქტურაში და მან მივიღე კიდევ ჩემს სფეროში არქიტექტურაში დიდი გამოცდილება როგორც კანონის შესახებ როგორ შეიძლება შედგეს პროექტი, როგორ შეიძლება შეთანხმდეს ეს ყველაფერი და ამ გამოცდილებით მე წამოვედი თბილისში. 5 წლის შემდეგ მეგობართან ერთად თბილისში არქიტექტურული სტუდია Arc Area დააფუძნა. 2016 წლიდან რაც გამოვედი და დავაფუძნეთ არქიტექტურული კომპანია Arc Area. პირველი რაც დამხვდა პროექტირების სახით ამ კომპანიაში იყო სვეტის ქალაქის საპროექტო სამუშაოები, პროექტირება. არქარია დღითიდღე იზრდება და დამფუძნებლების წარმატების მიღწევის საშუალებას საკუთარ კომპანიაში სხვა არქიტექტორებსაც აძლევენ.
გადავწყვიტეთ რომ წასულიყო წინ უფრო მასშტაბური გამხდარიყო უფრო ცნობადი გამხდარიყო არქიტექტურული კომპანია ამისთვის ჩვენ არაფერს არ ვიშურებდით ყველაფერი გავიღეთ იმისათვის რომ დღემდე და დღეს შემდგომაც ისე განვითარდეთ როგორც ჩვენს კომპანია შეეფერება იმ ქართულ ბაზარზე რომელზეც ახლა ჩვენ იმყოფებით დაფუძნების დღიდანვე ჩვენ გადავწყვიტეთ რომ აგვეყვანა ნიჭიერი სტუდენტები ეს არის ერთ-ერთი პროექტი სვეტის კალაკი რომელიც არის არქიტექტურული სტუდია არქარიას მიერ დაპროექტებული ერთ-ერთი მასშტაბური პროექტი რომელიც განთავსებული არის ჭყონდიდელის 22-ში და მოიცავს რამოდენიმე კორპუსს კერძოდ 12 კორპუსი თავისი განაშენიანებით, რასაც განაშენიანებით შედის სტადიონები, სკვერები. აგრეთვე არქარია აპროექტებს სვეტის ქალაქი 2-ის, რომელიც მდებარეობს მირცხლავაზე. არქიტექტორი ნოდარ ნიგურიანი არქარიას გუნდთან ერთად მომხმარებლებისთვის ჰარმონიულ და დახვეწილ გარემოს შექმნაზე ყოველდღიურად ზრუნავს. ჩვენს კომპანიაში რომ სიყოს ინდივიდუალური შეკვეთა, ჩვენ დავწყდებით, გუნდურად შევთანხმდებით, შევჯერდებით, ყველაფერზე რა არის სასიკეთო.